რეკლამა დასრულდა, ვაგრძელებთ საუბარს. უყურე, ეხა რატომ მინდოდა ამისი ხაზგასმა, იმიტომ რომ დიდი ხანია ეთერში არ ყოფილვარ და ბოლო პერიოდის განმავლობაში განსაკუთრებით გამოქვეყნდა რამდენიმე კვლევა, სერიოზული კვლევები ეკონომიურ განვითარებასთან დაკავშირებით, ადამიანის უფლებები, მთავრობის რაღაცა ბიუჯეტის გამჭირვალება, მთავრობასთან დაკავშირებით, თუ რაიმე მაგალითად სახელმწიფოში უნდა იყოს წარმატებული, ყველაფერში საქართველო არის რაღაცა ევროპის 5-ეულში, სოფლიოს 20-ეულში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ რასაც გვეუბნებიან ხელისუფლებაში, ამას ადასტურებენ კიდევაც თქვათ ევროკავშირის კვლევითი ორგანიზაციები. ეხლა მეორე მხარეს ხელის გულზე რა გვიდევს და რას გვეუბნებიან. ესენი გვეუბნებიან, რომ ხალხო, ჩვენ არ მოგწონს ხელისუფლება, ჩვენ არ გვაქვს რესურსი, რომ არჩევნებში გავიმარჯვოთ, ამიტომ ჩვენ გვინდა რომ თქვენ მოგვეხმაროთ რევოლუციის მოხდენაში, ხელისუფლება ჩავიგდოთ ხელში და მერე ჩვენი მეგობრები ეს გავლენიანი მეგობრებს რას ეძახიან, ჩვენი ევროპული მეგობრები დააჩქარებენ ჩვენს სწრაფას ევროკავშირში 2030 წლისთვის. ამას გველაპარაკებიან 2025 წელს. არავითარი გეგმა რა გეგმა მარტივია. ანუ ერთადერთი რომ ჩვენ ყავს იცი რა გავლენიანი მეგობრები ევროკავშირში და თქვენ უნდა მოგვეხმაროთ რომ მე ამას მართონ ქვეყანა. ეს არის განსხვავება და აი ამ ორ მოცემულობას შორის არჩევანის გაკეთება მე არ ვიცი რომ რაღაცა სირთულეს წარმოადგენდეს. მეგობრებო, აი ძალიან მარტივია. მოდით ესე ვთქვათ. კიდევ ერთი კოალიცია გავიხსენებთ. ამათ ხო ყავთ თავიანთი ეგრეთ წოდებული კოალიცია გერმანიის ხელს რომ გამოესაჭრა, დიდი ბრიტანეთის გამოესაჭრა გერმანიის აბსოლუტურად შეურაცხადეს, რომელიც პირდაპირ აი ჩეგევარა არ არის, მაგრამ არც ბევრი უკლია რა. ამას არ აქვს არსებითი მნიშვნელობა. არის კიდევ მეორე კოალიცია, მეგობრებო, ეს არის მსურველთა კოალიცია, რომელიც ვითომ ეხმარება უკრაინას. საქმეზე რომ მიდგა, როცა ამერიკამ ჩახსნა თავის დახმარება და პირდაპირ ტრამპმა გამოხატა ნიჰილისტური დამოკიდებულება ამ კონფლიქტში ჩართვის მიმართ, გამოჩნდეს ევროპის ქვეყნები, რომლებმაც თქვენს რომ აი ჩვენ ვითავებთ. და საქმეზე რომ მიდგა, როცა რაღაც კონკრეტული ნაბიჯები უნდა გადაედგათ, არც ერთი ნაბიჯი არ გადაედგა. პირიქით, პოლონეთი შევიდა დაპირისპირებაში უკრაინასთან, პირდაპირ ღია დაპირისპირებაში და ჩვენ ამას ვხედავთ. ასევე დახმარებები არ მიმდინარეობს, არ ეგზავნებათ დახმარება უკრაინას და უკრაინა აღმოჩნდა მიტოვებული. აი სწორედ ისე როგორცაც გვიქადნიან ჩვენ ჭირდებით საზარბაზნე ხორცად, მხოლოდ საზარბაზნე ხორცად, ჩვენ უნდა განვახორციელოთ სადღაც სხვაგან deep state-ის კაბინეტებში მოფიქრებული ავანტიურები და შემდეგ უკვე შეგვაჭამონ გეოს წაკეზებული მულია და კიდევ კარგი რომ ეს არ ხდება. ვილაპარაკოთ მაინც ადგილობრივ თემატიკაზე. ცხადია რომ 4-ში ყველაფერი დამთავრდება ისე, როგორც უნდა დამთავრდეს ლოგიკურად, იმიტომ რომ არ არის ასპარეზზე არ ჩანს პოლიტიკური ძალა, რომელიც არჩევნებში მოგებას და მით უმეტეს, რატო გონიათ რომ არჩევნებში მოგებაზე იოლი არის რევოლუციის მოწყობა. რევოლუციის მოწყობას აწყობილის ქვეყანაში, სადაც ხელისუფლება თავის ადგილზეა და მოღალატეები არ არიან ხელისუფლებაში და საკონსტიტუციო კონსტიტუციის წესრიგის დაცვის ორგანოები მუშაობენ, ძალიან რთულია. თითქმის წარმოუდგენელია. რატო გონიათ ეგ არ ვიცი. ამდენად დააქვთ შესწავლილი რევოლუციური საქმე და ლენინის ტომები წაკითხულია, თუნდაც სხვადასხვა რევოლუციონერის აზრი გათვალისწინებული ეგ არ ვიცი, არ აქვთ. მაგრამ ფაქტია რომ ეს არჩევნების მერე უნდა იგზავნოს ეს დაპირებაა ესეთი. ნაცები უნდა იგზავნოს სხვადასხვა პარტიის გამოვლენებით. პერსპექტივა რა იქნება, თქვენ რას ფიქრობთ? და რატომ უნდა მივიდეს ხალხი ამჯერად? მე მესმის რომ ხალხს რა თქმა უნდა დარწმუნებულია რომ იგებს ქართული ოცნება, მაგრამ მაინც უნდა მივიდნენ რომ მე ერთს ვიტყვი, უნდა მივიდნენ ბეთნი რომ მათი აკძალვა უფრო ლეგიტიმური გახდეს, უფრო ძალმოსილი გახდეს აი ამ ნაცების შემდგომი აკძალვა, რაც არჩევნების შემდეგ იქნება. ეს ჩემი აზრია. დავიწყოთ. პირველი საჭირო არის ლეგიტიმაციის გაძლიერება ქართული ოცნებით. ჩვენ დავაფიქსიროთ, რომ უჭერთ მხარს ხელისუფლებას, მის არჩეულ კურსს. მეორე, ქართულმა ოცნებამ უკვე ამაზე არ საუბრობენ, უკვე დაიწყო რაღაც პროცესები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, მაგალითად კორუფციასთან ბრძოლა.
კი ბატონო. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი დაიწყო. ყველაზე მნიშვნელოვანი ნარკოდანაშაულთან ძალიან წარმატებული ბრძოლა. ანუ ეს არის უკვე ნიშნები თუ რა იქნება არჩევნების შემდგომ პერიოდში. იმიტომ რომ ანუ საქართველოს ჩვენ ცხოვრობდა არჩევნების რეჟიმში და ყავს ოპოზიცია, რომელსაც არ შეუძლია ოპოზიციური საქმიანობა, კიდე უფრო არ შეუძლია რევოლუციური საქმიანობა. მოდი ვთქვათ რა. ანუ აი ვინმე რომ მითხრას მოიფიქრე როგორ არ შეიძლება გააკეთო რევოლუცია, მეტყვი არაფერს მოფიქრება არ არის საჭირო, შეხედეთ რას აკეთებს ნაციონალური მოძრაობა და ეს შეშლილი ქალების კოალიცია რო ყავთ NGO-ს სახით. ეს არის ის ყველა რასაც აკეთებენ ახლა. პატარა ლირიული ჩართვა მეგობრებო, ფემინისტურმა ამერიკის ერთ-ერთმა ფემინისტურმა ორგანიზაციამ გააკეთა განცხადება, რომ ორ ჯადოქარ ქალს რეძმას გადაუხადა ფული, რომ დაეწყებათ კირკი და აი ეს თავის თავზე აიღოს. აი ვინმე რამე ხო არ გეცნობათ მეგობრებო რა. ხო გთხოვთ. ხო არა ბნელი ეპოქები ქვია ხოლმე რაღაც ესეთ პერიოდი, სადაც რა ვიცი საღიგონება იკარგება ხოლმე, ხო? აქ თავარი მომენტი რა არის? აი ხშირად ფიქრობ, ესე იგი ამ პროცესებზე, რომ აი ჩვენ ახლა ვართ ძალიან ისეთ მდგომარეობაში, იმიტომ რომ ინტელექტუალური ახსნა ჭირდება მაშინ, როდესაც რაღაცა არ ჩანს და საზოგადოებას უნდა აუხსნა რაღაცა პროცესი. ეხლა ყველაფერი ჩანს, ანუ არ ჭირდება საზოგადოებას ისეთი ახსნა, იმიტომ რომ საზოგადოება ხედავს ისედაც რა ხდება. ის რაც ახლა ის რაც მელიქიშვილის გამზირზე მოხდა, ხო? ხო ყველა ვიცის, რომ ეს ტემპერატურის აწევისთვის მოხდა და ის რომ რაღაცა საკუთარი თავი გაეექტვერებინათ და მობილიზაცია მოახდინოს საკუთარი ამორჩეულის რაღაცა ეს შექმნეს, ხო, ეს რაღაცა და მაგისთვის ჭირდებათ, ხო? ისაც იციან, რა ქვია, რომ ვერ გაიმარჯვებენ. ანუ აღარ არსებობს ისეთი რამ, რაზეც ესე იგი საჭიროებს კიდე რაღაც ახსნას. ყველამ უკვე ყველაფერი იცის, ძალიან ზედაპირულია ეს მომენტი. ამიტომ ხო, თუ მდგომარეობაში ვართ, როგორც ესე იგი ანალიტიკოსები ამ მხრივ, იმიტომ რომ არაფერი დიდი საანალიზო არ არის. ანალიტიკოსობას სჭირდება რაღაც ისეთი პროცესები, სერიოზული პროცესები და სერიოზული პროცესები არ მიმდინარეობს. არ მიმდინარეობს. ეხლა მთავარი მომენტი რა არის? ახლა ფიქრობდი, აი გინდა თბილისის გამოგლეჭვა, ხო? და არჩევნებით ავტორიტეტულ პიროვნებას ატომ არ აკეთებ ავტორიტეტულ პიროვნებაზე აქცენტს. ვინ არის ავტორიტეტი? არ ვიცი, მაგრამ აი ყოველ შემთხვევაში მაგაშია საკითხი. ყოველ შემთხვევაში ეხლა ძიმე ესეთი ნაცებს რომ მოდის ეწარსული არ აქვს იმ ბიჭს კუპრაძეზეა საუბარი, ხო? მაგრამ ერთი აქტივისტი ბიჭი იყო, აქტივიზმის იქით არავის თავი არ დაამახსოვრა. ვინ შეიძლება რომ არც სოციალური კაპიტალი არ აქვს, არც არაფერი არ აქვს. ხო და აი ვინ შეიძლება რომ ყავდეთ? მაშინ მე გეკითხები, ვინ შეიძლება რომ ყავდეთ? აქ ნუ დავასახელებთ, მაგრამ ეთერს მიღმა არ მივცეთ რამე ნამიოკი, მაგრამ არ ყავთ ბიჭო, არა. არ არის. ეხლა მე უნდა მოვიფიქრო მათემატიკურად არ, მაგრამ ხო შეიძლება რაღაცა არ შეიძლება. საარჩევნო კომისიები ვერ დააკომპლექტეს, რესურსი არ აქვს. ადამიანური კანდიდატები ვერ დააყენეს რეგიონებში, ანუ რესურსი ხო უნდა ამას არა? ანუ ესეთი ადამიანები რესურსი ფულს არ გულისხმობს. არა, ფინანსური რესურსი არ გულისხმობს. ამ ხალხმა, მოდი ესე ვთქვათ, რომ აბსოლუტური სისულელე გააკეთა. ჩემი აზრით შეიძლება გათვლა ქონდათ, რომ ბაიდენის ადმინისტრაცია გაიმარჯვებდა და ამათ ბოიკოტს რაღაც აზრით მერე ხარს დაუჭერდა, ხო? არ ვიცი, ალბათ ეს იყო. ანუ ის ფაქტი, რომ ამათმა პარლამენტში ესენი არ შევიდნენ პარლამენტში და მერე ახლა იღებენ მონაწილეობას, ეს არის საკუთარი ფატალური შეცდომის აღიარება და რა ვიცი, ესეთი რაღაცა რა მე ძალიან მიკვირს მათი და რაც შეეხება აი ნიკუშამ ძალიან სწორად აღნიშნა რა შეიძლება იყოს მომავალში და ძალიან კარგია რომ ოცნება აი წინდაწინვე აი ამ მომავალს რაღაცაზე წერს სწორედ აი ამ სისტემური გაჯანსაღების მიმართულებით რაც არის კორუფციასთან და ნარკომანიასთან ბრძოლა, მათ შორის ეკონომიკური წინსვლა რაც არის და აი ეს ხაზი საბოლოო ჯამში განათლების და კულტურის რაღაცა გაჯანსაღებასთან ერთად არის ის პოზიტიური დღის წესრიგი რაც არის მართლა ხალხში მოთხოვნა, იმიტომ რომ ჩვენ რეალურად თავს ეს ოცნების ბრალი კი არ იყო კაცო. ეს იყო, ეხლა მიშა რო შემოაპარეს აქ და რევოლუცია იყო, ეს ოცნების ბრალი იყო, იმიტომ ხო ადანაშაულები ხო, აი ოცნების ბრალია. ანუ რეალურად მიშა შემოიყვანეს და ეს მთელი რევოლუციური სცენარი 2020-ში
შალმიშელის მოლაპარაკებები, მე რყევა, ეს ოცნების ბრალი კი არ იყო, ეს იყო იმათი ბრალი, გარე დაკვეთა, შემდეგ მიშა შემოყვანა, ომში ჩართვა, ეს ყველაფერი ხო და რეალურად ამ ნეგატიური დღის წესრიგით ისინი აცხოვრებდნენ და რეალურად სუვერენისტურმა ზდამ გამოიწვია იმის შესაძლებლობა, რომ ახლა ოცნება შეუძლია პოზიტიური დღის წესრიგი აწარმოოს და რაც ნიკუშამ თქვა, ეს ნარკომანიასთან და კორუფციასთან ბრძოლა არის ამის ორი ძალიან სასიამოვნო და იმედისმომცემი ნიშანი. გორბის კვლევა ყველა ნახეთ ალბათ და ეს არის რეალური სურათი. ჯერ ერთი რომ გორბის კვლევები ჩვენ გვახსოვს და იქ ცდომილებები ძალიან ცოტა იყო ხოლმე და ამაზე ხა რაღაცა ბევრ დროს არ დავკარგავთ, მაგრამ რეალური სურათი არის ეს. ეხლა რა დარჩათ დამკვეთებს, რა უნდა გააკეთონ. ანუ საქართველოში ფაქტიურად ხელისუფლებამ და საზოგადოებამ, საზოგადოების ხარდაჭერით ხელისუფლებამ მოუგო. დამთავრებულია ამათი ამბავი, მორჩა. ეს არის გადაშენების ბოლო, ანუ და მივართ იქამდე. ანუ ხელისუფლებამ მოუგო, ერთადერთი შანსი აქვს დარჩენილი. ერთადერთი. დაპირისპირება საზოგადოების სამოქალაქო ქვეყანაში და ცეცხლის გაჩაღება ადგილზე. ეს არის და ეს ხალხი მომზადებულები ყავთ, გაშმაგებულები თუ დააკვირდით რეებს აკეთებენ. ჯერ ქართველი ადამიანი, კაცი და ქალი გამოვლეს ასე რო ექცევი ესე რო აგინებ, ანუ კაცობა არ აქვს, ღირსება არ აქვს, არაფერი არ აქვს, ანუ ესენი არიან ზნედაცემული ადამიანების კატეგორია, რომელიც მოაგროვეს და დაგეშეს იმაზე, რომ როგორმე საქართველოში გაჩაღდეს სამოქალაქო დაპირისპირება. ეს არის ორჯერორი. მეტი გამოსავალი აღარ აქვს. ანუ სასწორი სპინაზე არის, როგორ იტყვიან, ან ილიპრაპალ. ხო, ილიპრაპალ რაღაცა ეს. ანუ ამათმა იციან რომ კონსტიტუციურად გააუქმებენ აუცილებლად, ძალიან კარგად იციან თვითონაც, ჩარევები კი არ ჭირდება ამას კაცს. სასამართლო მიიღებს გადაწყვეტილებას, ეს იქნება სამართლების სწორი დასკვნის შემდეგ. პროკურატურაში დაიწყება გამოძიებები იმ საქმეებზე, რაც განხილული იქნა კომისიაზე და ბევრ ადამიანს მოუწევს პასუხისგება თავის მიერ ჩადენილ დანაშაულებზე და რა რჩებათ ეხლა უყურეთ, ესენი გამოეთიშებიან საერთოდ პროცესებს, აკრძალული იქნება როგორც პარტია და დარჩა რომ პარტიები გახარია, დარჩა ლელო და ის პატარა გირჩი, რომლებიც რაღაცა ფორმით შეძლებიან არჩევნებში მონაწილეობას მიიღებენ და საკრებულოებში. ამ დროს გახარია ჯგუფი შევიდა პარლამენტში, ანუ პარლამენტში ეს ხალხი შევა საკრებულოებში ესენ. ანუ ხელისუფლებისათვის ოპოზიცია ვინ არის? ოპოზიცია არის ვინც მონაწილეობას მიიღებს თვითმმართველობაში და ქვეყნის მართლობაში. მორჩა და გათავდა. დანარჩენი ეხლა ესენი აღარც პარტია იქნება, არც ლიდერი არ აყავთ, აღარავინ აღარ არის. რადიკალების ბრბო, რომლებიც ცოტა ხანი იხტუნავებენ ივლიან და დაიშლებიან, ანუ გადაშენდება საბოლოო ჯამში ნაციონალური მოძრაობა. ეს არის გარდაუვალი. თვითონ იციან და ეხლა დაკვეთები აქვთ, ამდენი ფული აქვთ შეჭმული და ფსონი ამაზე იყო დადებული და ეხლა იციან რომ ერთი გამოსავალი დარჩა. მაინც უნდა დაიჭირონ, ანუ ისინი აქტიურობენ, ვისაც დანაშაულები აქვს ჩადენილი, აბა დააკვირდით. დანაშაულები აქვს ჩადენილი და პერსპექტივაში ელოდება თუ თავის დანაშაულებზე პასუხი უნდა ააგოს. გადაშენების გზაზე არიან და ჩვენ მოვესწრებით უახლოეს პერიოდში, ერთი წლის მაქსიმუმ პერიოდში მოვესწრებით იმას, რომ ნაციონალური მოძრაობა და ის რადიკალური დაჯგუფება რომ მის სატელიტები საერთოდ გადაშენდებიან, აღარ იქნებიან რა. ეს ერთი და კიდევ არავინ არ თქვას, რომ მაგალითად ხაბეიშვილის დაჭერა, სულ არ მინდა ახლა მაგისი ხსენება, ხაბეიშვილის დაჭერა და ასაფეთქებელი ნივთიერების შემოტანა საქართველოში ერთმანეთთან კავშირში არ არის. ხო, ძალიან საინტერესო დასაწყისია. არაფერი არ დაემთხვა, ესენი ცოტა ხანში გამოაშკარავდება ყველაფერი. ესენი ყველაფერზე წამსვლელები არიან, წასულები არიან უკვე და შეთანხმებაც რაღაცა შეთანხმებები არის. თორე ვის რა სიჭირდება ხაბეიშვილის დაჭერა, რომელი რევოლუციონერი ეგ არის და ან რომელი რევოლუციის მომხდენია. ზუსტად იგივე სიტუაციაა, დასაცვაშხია ყველას გახსოვთ
ნიკანდრო კირიას რო ეუბნება, რომ არჩენიშვილების ცოდვის დადება მინდა მოკლაზე რო არის საუბარი და არც ის არ მინდა შენზე ჭკვიანი ვინმე მოვიდესო. ანუ ხაბეიშვილზე ჭკვიანი მაგათ არ აყავთ, მაგრამ მაგაზე ჭკვიანის მოსვლა სულ არის საჭირო. ხაბეიშვილისა და ბურჭულაძის გადატრიალება არ გაიშოს, ღირსები ყოფილვართ, მაგათ თუ გადატრიალება მოახდინეს რა. ხო და ასე რომ ეგენი ხელმოწერილი აქვთ უკვე მაგათ ხელი აქვთ მოწერილი საქართველოში ტერორისტული აქტების ჩადენაზე. 4 ოქტომბერი აგერ იყო და სუსის ეჭვები გუშინ ხო იყო ინფორმაცია რომ არ ჩანს კვალი რომ ეს თქვა ასაფეთქებელი ნივთიერება უნდა გასულიყო თქვა რუსეთში. კვალი ჩანს რომ ავლაბარში ერთ-ერთ სახლში შესაძლებელია მოეხდინათ თქვა ტერორისტული აქტი. ეს ტერორისტული აქტი დაემთხეოდა არჩევნების წინა დღეს, არჩევნების დღეს. ეს რომ ეხა კუთხეში არიან მიმწყევლები საგარეო ხარჯები არ აქვს და ეხა იმ ტერაქტი ზუსტად მაგას გეუბნები. ამიტომ ძალიან საშიშები არიან. ესენი ყველაფერზე ხელის მომწერი ხალხი არიან. ამიტომ დროა ერთხელ და სამუდამოდ საზოგადოება მივიდეს არჩევნებზე, წეღან შალვარიტის დაიწყე. მივიდეს არჩევნებზე. ეს არის გასაკეთებელი. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ლეგიტიმაცია მიცეს ხელისუფლებას. კიდევ ერთხელ დავანახოთ იმ ჩვენ ბრჭყალებში დაუძინებელ მეგობრებს, რომ ხალხი ხელისუფლებას გვერდს, რა თქმა უნდა, ხარს კი არ უჭერს, მაგრამ გვერდსაც უმშვენებს და მზად არის მასთან ერთად დაიცვას ქვეყნის ინტერესები. ამიტომ რაღაცა ის აზროვნებ ისე რომ აი ქართული ოცნება მაინც გაიმარჯვოს. კი ვიცით გაიმარჯვოს, მაგრამ ეს ჩვენ უნდა გავიმარჯვოთ სხვა რაღაცაზე. იმათზე გამარჯვებულები ვართ კაცო დიდი ხანია და კიდე ბევრი არჩევნები გავიმარჯვოთ, მაგრამ ჩვენ უნდა გავიმარჯვოთ. არწდება თვითონ არჩევნების ბედი, არჩევნად არწდება თვითმმართველობის ბედი. არა, თვითმმართველობის ბედი არც უკვე აღარ წდება. აი ზუსტად იმის ბედი წდება, წეღა რომ ჩვენ დავიწყეთ კირკირისთვისაც მოკლეს, ზუსტად იმისი ბედი წდება. იქ უნდა დაუდგეთ ჩვენ ხელისუფლებას და იქ უნდა დანარჩენებს უნდა უთხრათ, რომ ჩვენ კი არ გვძინავს, ჩვენ მოვლენებს თვალს ვადევნებ და როდესაც საჭიროა 17 მაისსაც გამოვდივართ. როცა ქვეყანა ჭირდება არჩევნების დღესაც გამოვდივარ და ჩვენი ქვეყნის ინტერესებს დავიცავთ. ეს არის ქვეყნის ინტერესების დაცვა. მეტი არაფერი. აგრესიული სექტა, ვარნიაშკების აგრესიული სექტა მოახერხებს თუ არა არეულობის მოწყობას. ძალიან ეჭვებარება რომ რამე შეძლონ, მაგრამ ამისთვის რომ უფრო კარგად დარწმუნდნენ საჭირო. არა, ეხმარებიან შალვა. ხედავთ რომ მივიდეთ არჩევნებზე. უკრაინელი სპეცსამსახურები ეხმარებიან ფაქტია კაცო რა. ხონდათ. მეგობრებო, უღმეს მადლობა. ჩვენ საინტერესოდ გამიხილეთ ამბავი, იმოვიხილეთ ყოველ კვირას ჩვენ რა თქმა უნდა ყოველ შაბათს, ყოველი კვირის ერთ დღეს შაბათს ჩვენ შეხვდებით ერთმანეთს და საინტერესო ამბებს განვიხილავთ. იმედი კი არა, დარწმუნებული ვარ თქვენი ჩვენ თანადგომისა, ყველაფერი კარგად იქნება მეგობრებო.